ნანულ. ნანულ, მომხედე ქალბატონი. ნანულ. ვაი, ჭირის სიკვდილით ღვთის რისხვა. ჯერა გავიგო სიმართლე, მაცადე. ოჰოჰოჰო, როგორ მიყვარს აი ეს მომენტი რა, აი ნანულა ეხლა ქოქამს პუსკაჩივითა მერე გამოეკრავს და გადი კოლავ დედამო. რა რა ჩემ მე მივდა კაცო, მაჭახვი მეთქი ერთი რომ მომშივდა ვა. მე რა ვიცი კაცო, იცი ეგ მანდა რა რიკითხე. შენა უკვე ნაჭამი გაქვს კოლა თანათა დიდი კოვზითა. რა როდისა, რომ მეძინა? არა, საწოლში. აი იმ ქალთანა ვისთანაც ბალღი გააკეთე. რა ქალიო ქალო? რა ბალღიო? აბა შამოში ის ვინ იყო ჰა კოლა? ძალიან რო გგამოდა ჰა? ვინა ქალო, ის დაქნეული ბიჭი? კარგი, ეხლა რა დაქნეული კაცო, სიმართლე ვთქვათ, ეხლა დაქნეული რათა მშვენივრათა გავდა, იგრე როგორც საკუთარი თავი. აი როგორ აი ეს ხელი რო გაისვა კიდე პუპ ჭამის შემდეგ, ამ დროს ზედ გამოხუხებული შენ იყავი. ესეც მე ვარ ჰა? ესეც მე ვარ მეთქი? კაი ქალო, კაი, როდის იყო კაცო კოცნაობითა ბალღი კეთდებოდა ჰა? რაო? რა თქვა ვარდო? კოცნაობითაო? არ ვიცი დაო, გენაცვალ ეგ მანდარა ყავ? არც მე არ ვიცი კაცო, ხო. კარგი ეხლა ნუ გაიბეჩავებ ხოლმე თაო. იქ პიონერთა ხელმძღვანელი რო ეკოცნიდი ტუჩებში პიონერთა ბანახში უთხარ ეხლა ჩემ დასა. ვაიმე! შენ გაკოცნებულება ჰა? შენ რა კოცნაობითა მითხარი ეხლა ჰა? გაიბება მე არ ხედავ. შენ შენ დაგავიწებ შენა. გადი მეთქი იქიდან რა. დედა ბიჭო, შენ გადავლე მე? რამ გაჭამა ბიჭო ამდენი ხახვი, ა? ბურატინო ხარ კაცო, ბურატინო? რა ამბავი ხარხვი გიჭამია ბიჭო? თვალები ამეწვა უკვე ლამისაა თვალები, აბა? უფასოდ კი არა ვჭამ. ფული მანდა დევს. რამას შეხედე შენ? რამ გაჭამა ბიჭო 15 ლარის ხარხვი? რამ გაჭამა ერთი მითხარი, ა? მიყვარს და. გასაგებია. ახლა მე რას გავაკეთებ, იცი? უნდა მოვძებნო ვის უყვარს ამ სოფელში ხარხვი ძალიან. და სახეციც თუ ოდნავ მაინც წააგავხარ, ხომ? ე? მაშინ უნდა მოვძებნოთ, აბა რა გავაკეთოთ სხვა მითხარი? რა მითხარი ახლა შენ თუ იცი? დარწმუნებული ხარ რომ მამა შენი კახეთიდან არის? შეიძლება არის. შეიძლება? შეიძლება არც არის. მაგრამ შეიძლება იყოს. აბა რა ვიცი. თვე და სულ გადავრიავ კაცმა. რას ლაპარაკობ ერთი ვერ გავიგე? ბავშვთა სახლში გამტოვა დედაჩემმა. ეგრე მითხრა. მამა შენი კახეთიდან არისო. ვერ მოიცალა და ვერ ჩამოვიდაო. მერე ჩემ აღძელს უთხრა ერთ ორ წელში მოვაკითხავ და წავიყვანთო. არ მოუკითხებია და აღარ მოვიდნენ. დედა. დედა. საბრალო ბაღანა. რა საბრალო? იცი რა კარგი იყო იქა. იცი რა კარგი საჭმელები ქონდა დღესასწაულებზე. ხან ბაჟე, ხან გებჟალია, ხან სულგუნი. მოიცა წია, შენ მაგერი გიყვარს? კი. ზარეული ქალი მყავდა მეგრელი და იმან შემაყვარა. კი და კაი. თორე დამინტრიგდი კაცო კიდაღა. შენ რა მითხარი იცი? მამას რა ქვია სახელი? არ ვიცი. არ იცის. დედას? არც ეგ ვიცი. აბა რა იცი კაცო? დაბადების თვე და რიცხვი და არ იცი? შეიძლება მაისი. შეიძლება ივნისი. შეიძლება თებერვალი იყო. რა ვიცი, შეიძლება იანვარიც იყო, მე რა ვიცი. ვაიმე ვერ არის ამის საქმე კარგად მე მგონი. შენ რას გვეტყვი, იცი ახლა მე? დაანებე ამ ხვარხვის ჭამას თავი. ცოდა ხარ ბიჭო. აგერ კალბასს დაგიჭერ. კალბასს დაგიჭერ და შეჭამე კალბასი. თან იქნება გონება გაგიხსნას და უფრო მეტი ინფორმაციები მომცე. არ მინდა თვალები დამიწვა ამ ხახვმაც. აბა რას გიზავდა? მაშინ რა ქენი ახლა იცი? მე დაგტოვებ ცოტა ხანი და მიმიქცი აქაურობას ყურადღება, ჰა? ხომ ხარ შენ ახლა სანდო კაცი? ხო და მიმიქცია ყურადღება. რა ვიცი, არ მიცდია. რა არ გიცდი კაცო? კარგი, გეხუმრე. მთელი ღამე აქ არ ვიყავი თუ რამე მინდოდა რა. ხო. ხო და მაშინ რა ქენი იცი, დაგვტოვი და მიმიქცი, აბა ყურადღება შენ იცი. ფასები ხო ყველაფერს აწერია და რასაც არ აწერია რვეულში მიწერია აგერ. ხურდაზე რა ვქნათ იცი? ხურდაზე უთხარი რომ მოგელი რომ მოვა, ხურდას მოგელი მოგცემთ თქო. გამიგე? კი ბატონო. კაი, აბა შენ იცი, კალბასი დაჭერი არ გინდა ეს ხო არ ნამეტანის ბევრი მოგივიდა და რამე არ მოგივიდეს თუ კაცი ხარ. აბა შენ იცი. ჯგირო მორდა. ჯგირო. მორდი ჯგირო. ო? ვაი ბიჭო, შენა თუ გონია სიმართლეს ვერ გავარკვევ არა? ძალიან აცადები და აი თუ მართლა შენი გამოდგა კოლა არა, გემზადე საკუთარი პანაშვიდის თვინა. გადი გამოგედე რა, რა გარი მანა მაგით მაიწმინდა ხიკლი ჭამის მერე პირი და ჩემი შვილია მაინც და მაინცა მაგით ვინ ანგერე ოჯახს კაცო ჰა? ბიჭო, აი ეს ოჯახი არა, ჩემი შექმნილია და მე დავანგრევ თუ მინდა. ქალო, მამისმინე. ნახევარი მსოფლიო ეგრე იწმინდა, ის აგერა ვარტოს კითხე თუ გინდა. მე რა დაო, მე სალფეტკით მიწმენდავ პირწა. პირდაპირ აი ეგ რატო მოვიდა ჰა? რა მაგიდე და სადაც გააჩერა იმას და იქ ჩამოვიდა. მე რა ჩემი ფეხები ვიცი. სადაც ჩაქმნის ბედი შენიო, იქ მიგიყვანს ფეხი შენიო თუ როგორ არის ეგ ა? ხო, ეგრეა. მაინც როგორ არ შეგრცხვა ჰა? რაღა მიღალატე შედამბალო შენა? ქალო, რა გინდა ქალო, ადრე იყო ეგა, ადრე იყო მეთქი კაცო, შენამდე, სანამ შენ გაგიცნობდი. მაიცა კაცო. ესე იგი, აღიარებ რო იყო არა შენ დამბალო შენ. გააჩერე ქალო ხელები მეთქი, ქალო, ტუჩებ უხახუნებდით ერთმანეთსა, მარტო ტუჩებ უხახუნებდით, მაგრამ მაგითე როდის იყო ქალი მორწმუნდებოდა, ჩვენ რამდენს უხახუნებთ ხოლმე არ გახსოვს. მარტო! შენ გახახუნებ შენ ეხლა მართლა. ნუ კაცო ვერ გავიგე ორივე, მაგრამ საქმე რა, ნეტა მართლა ჩემი შვილი იყოს კაცო, ამდენ ადგილ მამულებს ვინც დაუტოვებდი. აი, დედემის ანალიზს გავაკეთებ. და მერე მიგასიკვდილებ. რა, სად მაქვს მე თუ მე არ მაქვს მე ეგეთი რაღაცეები. ორია გვენაცვალე. შიგნით გაქვს, შიგნით. ეგ ყველასა გვაქვს ძმაო. მოიცა კაცო, სისხლი უნდა ამიღოთ. მე შინია მე სისხლის არ ამიღო. სისხლი რო დამჭირდეს, არა თოფითა გაგასხმეიდები. რა ქალო? აი ესეც. ო დაინახე, ო დაინახე. აი ეგ ძმაო, ეგ პიონერთა ხელმძღვანელები უფროს რო ეკოცნაებოდა, გაგიმწარდა სიცოცხლე, გაგიმწარდა, ეგ მოდი აქ შენც. რას აკეთებ გოგო, მე რა ზღვაში ვარ? ოი, მე რა ზღვაში ვარ, ქალო, ნორმალური ხარ შენ, ა? იქნება შენიც არის. მე ენაცვალოს მამიდა. ეხლა იცოდეთ. ჩაგკეტამთ. თქვენი ხმა არ გამიგო არსად გასული არ დაგინახოთ. ეგ დედა. ბიჭო, მართლა ფეხმძიმებია ტუჩები. მოდი კაცო, შენ მართლა აჟრიალებ რა. დიდი ხანია მელოდები? თითქმის მთელი ცხოვრება გელოდებით და მე მგონი გიპოვეთ. უიმე, აქა მეთქი, დიდი ხანია მელოდები? აქ აქ ისე რა. გამარჯობათ, მშვენიერო მზია. გაგამშვენიერებ მე შენა. რატო ბრაზდები კაცო, რატო? მთელი სოფელი იმას გეძახის, რა ქვია, უფრო მზიას და მაგაზეა ბრაზდები და უფრო მზიას ის არ ჯობია, მშვენიერო მზია? თან მე ეხლა გრძნობების გასარკვევად კი არ ვარ მოსული. თქვენ რომ მითხარით გახსოვთ ბიზნეს იდეები მაქვსო. ხო და მაგაზე მინდა რომ მოგისმინოთ. მოკლეთა? ხო. ჩემს კაფეს ვყიდი. სხვა რამით უნდა დავკავდე. დედა ბავშვების აღზრდა მოგიხდებოდა ნამეტანი. ვახ, კაცო, გამამტყუებ ეხლა შენ რაღაცასა. მოკლეთა, კაფესა ვყიდი. თუ გინდა იყიდე. იმ 42 ვერ ვიტან. ვერ მივყიდი იმასა. ესე იგი მე მიტანთ? ეგ უკვე კარგია. ო, რას ამბობ ეხა? შენს გარეშე საჭმელს ვეღარა ვჭამ რა. არ გიხდება თქვენ ესეთი სიმკაცრე ქალბატონო მზია? შენ მე ნუ მასწავლი რა მიხდება და რა არა. იყიდი კაფეს, ა? მე უკეთესი ვარიანტი მაქვს. გამოუშვი აბა. მოდი რა ვქნათ იცი? გავაერთიანოთ ბიზნესი. შევუცვალოთ სახელი მაღაზიას, ხო? რემონტიც გავაკეთოთ ახალი. რებრენდინგს რო ეძახიან აი მაგი. ხო და უფრო მეტი მუშტარი გვეყოლება კი? ბარემ ჩემთან ხო არ გადმოგიყვანო საცხოვრებლადა? მაგას როგორ ვიტადრებ მე? პირიქით. თქვენ წაგიყვანთ ჩემთან. ახალ ბინას ვიქირავებთ. რაო? ახალ ბინას ვიქირავებთ ხო? უზრდელი ესა. თედა ეს რა ვიქალი ყოფილა და მეტანი, ა? სად არის მოგელა? არ ვიცი. გავიდა და მოვა. ხო და ძალიანაც კარგი, თუ გასულია. რა ქენი? გარკვიე ვინ არის მამაშენი? ჯერ ვერა. ვეძებ. მერე ბიჭო, მიდექი, მოდექი, გაიარ გამაიარე შვილო. აბა მაინც და მაინც აი ეგ ხო არ შემოვა მამაშენი არა? მაგრამ იქნება უკვე შემოსულიც იყო, ჰა? მამისმინე, აი ეგ რო კაცები ნახე, რომელიმეზე გააქეჭვი? აბა მე რა ვიცი, სახეზე ხო არ აწერიათ. ვაიმე, რა კოლასავითა თქვი. მართლა მაგისი არ იყო, თორე მოკკლა მიცოდე რა. მე რა შუაში ვარ? მაშინ კოლას მოვკლამ. კოლა რომელია? აი დიდი მუტრუკი რო იყო გუშინ აქა. დაფიქრდი ეგაა? იცოდე, ცუდი ხასიათია აქ მამაშენსა. ზარმაცია და კიდენა მსუქანი. შენ საიდან იცი? დედა შენ ახა არ? ვაიმე! არა კაცო, რა დედა? დაფიქრდი, აბა აი იმ კაცებიდანა ყველაზე მეტადა შენ რომელი გგამდა? აბა მე რა ვიცი? მამა თუა თვითონ აუგრძნოს გულმა. მოიწი აბა ერთი აქეთა. რა შვები და იქ? რა შვები და თმა გაგაცალე. დნმ-ის ტესტისთვინა. აი აქა, ეგე? აი იქა წერია სიმართლე. მართლაო. აბა. ვაიმე, მე მგონი მართლა კოლასი ხარ. აბუეტო, ერთა ჯერა ლაბორატორიაში უნდა შეისწავლონ. ვაიმე, მე მგონი მართლა კოლასი ხარ. ერთი გამაგებინეთ, კაცო. აი ეს როდემდე უნდა ეწვე ეგრე, ბიჭო? ადე ფეხზე, ბიჭო, ადე! უიმე, ეგა ექიმის გადასაწყვეტია. შენი გადასაწყვეტი არ არის. ეგ ხო მაგი, გამოვედგა აქა. ადე თორე გაგიხმება ეგ ფეხი, იო? მეც მინდა მიხოძია ადგომა, მაგრამ არ შეიძლებაო ჯერ ამ ტკივა ისევ, კაცო. კარგი, კაცო, დაანებე ბიჭს თავი, მაირჩინოს კარგად, კაცო. ხო და იწვე! კიტრი და საზამთროდ სწორით არ იზრდება და ნაკლები კიტრი მყავეს, ა? რაც შენ ნაკოტრიალები ხარ, მაგრამ აი გაზრდის არაფერი გეტყობა და ერთი რამდენს უხდი ადვოკატად რო აიყვანე ეს ჩემისა ისა. ეი, ეგე? მობრძანდა კიდე ერთი. რა რა ხდებაო? რა გიხარ? რა გინდა რას დამადექით? დნმ უნდა აგიღო კაცო, მაინც. რა დნმ უნდა ავიღო, რა გინდა? რა ხდება, ნანო? რა ნანო? ჭურში ზიხართ თქვენ? რა? გარეთა რა ხდება, არ გაინტერესებთ, ჰა? რა ხდება? ეგება ეს შენი ქმარი სად დაძვრებოდა ახალგაზრდობაში და სად აყრეინებდა ქალებს ბალღებსა, არ გაინტერესებთ? მე აღარ იტყვი გალო რა ხდება? მე ასე გადავითრეოდი, რა გინდა რაც მამივარდი აქ ერთი ვერ გავიგე. აფსუს გოგია? თქვენ რა ვქნა ხო არ დაგიჟდით ყველანი, ჰა? მე აი იმ გიჟის მოსმენის თავი არა მაქვს, საქმე მაქვს, მივდივარ. მაიცა კაცო, არ წახვიდე, შენცა მჭირდები. რა გინდა ანუ მე რაში გჭირდები? დააშავ, ამიხომ რამე? ეხლა არა. მაგრამ ეგება ადრე დააშავა, ჰა? ანა ამანა, ანა კოლამა, ანა ვარდომა, ანა ფიროზამა, ანა კიდე ჟმატამა ზაურამა. მე აღარ იტყვი ქალო, რა ხდება? ხო! მოკლედ ჰა, ქალებო. სოფელში ერთი ახალგაზრდა ბიჭი გამოჩნდა. მამას ეძებს. კი. ხო და უნდა დავადგინოთ კაცო, ვინ არის მისი მამა? მიხოსი იქნება. მე სულ ვეუბნებოდი ჩემ შვილს, არ გამოგადგება ეგ კაცი მეთქი და აბა დამიჯერა, არ დამიჯერა. რა გინდათ თქვენა კაცო? რა შვილი რა ბალღი? ჩემი ძლივ გავაკეთე, ხო არ გაგიჟდით თქვენა კაცო? წავედი მე კაცო, გამოძიება უჩემოდ ჩავევლი, თუ არა და აი მაი მოუყევით ყველაფერი. მაიცა კაცო, საქმე კი არა, ხო გითხარი დნმ მჭირდება მეთქი. რა დნმ, ქალ რა გედემე კიდე? ეგ დნმ ვათხოვე ფირუზასა და ჯერ არ მოუტანია. რაო? იცი მაიცა ბიჭო რა არის დნმ? როგორ არ იცი დნმ თუ რაღაცა დეტეპანეცი ვისი და დნმ არ მეცოდინება. რა არის ეგ? აი შენი ულვაშითა და თმითა დავადგინეთ ვისი ბიჭია ეგა, გაიგე ეხლა? რაღა ჩემი ულვაშითა ვერ გავიგე. სხვებსა დავაცალე უკვე. იმ ბიჭთაცა და დანარჩენ ეჭვმიტანილებსაცა. ე დედა დაუპუტნია მთელი სოფელი. შენა და კოლე საიდან გამააძრე? მოდი შენაირად დაიმოკლე კაცო, მოდი აქ. ულვაში და მერე სიჩუმე წაღნო შენა. თქვენი იმ მოსვლისაცა, აქ წასვლისაცა. ესეც მიხოს ბანჯგვლი. ეს კაპაცი ქალი ეს. რა უთხარი ამისთანა რომ გამლანძღა? ჰა? მითხარი შენ რა უთხარი ამისთანა? მაგის გასალანძღი ვარ მე? რა ხდება ერთი შენ ის მითხარი არის მუშაობა, ვარჯშობა არის? კიდო კაი. მერე რა ქენი შენ არ წახვედი და არ წაიღე ფული? რა ვიცი, რაც მინდა სხვისი ფული. რა თქვი ერთი კიდე გამიმეორე? არ მინდა მეთქი სხვისი ფული. არა ეს არც ჩემია და არც კოლასი. აი მან დადევს ფული. ამას უყურე შენ? რა ამბავი გიმაჭლია ბიჭო, ჰა? ცოდნია შენ მუშაობა? შენ თუ ასე გააგრძელე ხო? აქ დაგნიშნავ ჩემ მაღაზიაში უცნოს მენეჯერად. არ მინდა. მაშინ უფროს მენეჯერად დაგნიშნავ. არ მინდა მეთქი. მე მამას ვეძებ. მოძებნე კაცო მერე მამა. რა ხეს გიშის მამის მოძებნა აქ მაღაზიაში მუშაობა? პირიქით უფრო კარგი არ არის? შეიძლება აქ შემოვიდეს რამე საყიდად და ნახავ აქ წააწყდები მერე. აბა დაფიქრდი. სარკი ესა. არ გამოგენგრია ეს კარები, ვერ გადმოვიდოდი სანჯიდან კაცო. მოდი იდი. რაღაც რო ჩემ ფანჯრიდან დრო მიალია კაცო. გაუმარჯოს მოგე. გაუმარჯოს მართლა. ვა. კოლაი ბიჭო, გაუმარჯოს. ნუ ამბობ ეგრე კაცო. გაგიჟდება ნანულა მამკრავს ორივესა. ჰა? ხედავ? შენ გეუბნები ხედავ რა მაღაზია მაქვს? ხალხი სახლიდან იპარება აქ რომ მოვიდეს, აბა? რა ვქნა ხინკალი მევენდათ რა კაცო. კარები დედა. ნუ იგინებ ბიჭო კარებზე. დალევა კიდე არ შეიძლება შენი, ხო იცი? არა, ვარდს ვერ დაცვალე, დალევა გამოლიცხე შენი ჯირიმე. აცრილი ხარ? კარგით, კარგით, ხო, კარგით. მართლა ჩემი თავის მტერი ხო არა ვარ, კაცო. შენ ხინკალი ჩაყარე. კოლაი ბიჭო, დაგვეწევი? გააჩუმებ ვიღაცამ ესა კაცო. მიდი, მიდი. ჩავკნი მეც. წავალ და გაგიფრინდები, კიდევ დაგიცდი გონია, ეს ამოდენა გოლიაც. ქალებო, რა ეგე კაცების ბანჯგვლები ჩავაგროვე. ეხლა ის ზღა დაგვრჩენია. რა გავიგოთ რა ჯდება დნმ-ის ანალიზი და გავაკეთოთ. ხო შემოხვათ წილში არა? მა რას ვიზამთ ხო? მიხოა ეჭვმიტანილებში გარეული და აბა რას ვიზამთ? მე რათა რა? გოგიაც ეჭვმიტანილია. ეგრე ნანულა ძალიან ცოდოა დედა, ორი ეჭვმიტანილი ყავს სახლში. მე არაფერსაც არ გადავიხდი. რე იყო რა, განა რა უნდა დაჯდეს ეგეთი? დნმ-ის ანალიზი? რას ამბობ ნანულ, კაცის თავზე 500 ლარი ღირს. რას ამბობ კაცო? ერთ კაცს ხალხზე? არა, ერთ მარშრუტკა ხალხზე. ვიმე, ქალო, სულ არ მინდა ეხლა, მე 1000 ლარის გადამხდელი ვარ, ჰა? ვიმე, ისე დავამიწებ ანალიზის გარეშე რა. მე არც მე არ გადავიხდი მაშინ, კაცო, მიიხოს ბანჯგვლებში 500 ლარს. აბა რა უნდა ვქნათ? აბა რა უნდა ვქნათ? გამომძიებელი ტრავმირებული გვყავს, თორე გამოიძიებდა ამ ამბავსა. ვაიმე, ეთერ, გოგიასა რო კითხო? არა, აზრი არა აქვს. კაცური სოლიდარობაა იქაცა. არ იტყვის. ტყუილად ვაგინებინებ თავსა. ვაიმე, მაშინა მე ვიცი რა უნდა ვქნათ. აბა. თეფში უნდა დავატრიალოთ. იმე, რეებს იძახი, გო. არა, მე ეგეთი რაღაცები ძალიან მეშინია. არა. ქალო, ეგრე მეც მეშინია, მაგრამ სიმართლე არ უნდა გავიგოოთ. არა. სახიფათო რამეა ეგა. მე ჩემ გოგიასა ეგრე პირდაპირ ველაპარაკები ხოლმე და თეფშითა კიდე და ვინ იცის ვინ შემოგვივარდება შიგნითა. მთლად ეგრეც არ არის ეთერ რა, დამიტრიალებია ვადრე კაცო. აი ეგ თეფშია რა, სახლში მაქვს თეფშიცა, სანთლებიცა და ის ფურცელიცა. წავიდეთ ჩემთან არა? კი. ხო, გარჩი, რა ვიცი, აბა წავიდეთ. წავიდეთ. მაიცა და მე? იმე, შენ ეგ დე აქა, მოგხედავს ეთო. წამო, ჰა? კი, ხო. წავიდით. წავიდით, ხო, რა ვიცი. წახვალ და გამიფრინდებით, კიდევ დაგიცდით გონია. ბიჭო, შენ კიდე და ჩამოგვიერთდი ბოლო-ბოლო, რა იყო, რა წიხლს გვიკარა მე პატარა რო გვარ მაგიდაზე? ვორიდი და ხوارქვია გამას ნაჯამი კაცო. ეს აღარ შეჭამს მეც და დაანებეთ თუ კაცი ხარ. ეი. სტუმარ კაცს ხალხი უნდა ჭამო, შეწუწკო შენ, აჰა. მაგას ვიკადრებდი მე კაცო? მაგას ვიკადრებდი ამ ხელა კაცი? თვითონ აირჩია ხوارქვი კაცო. ნამეტანი ეყვარებია, ნამეტანი, აბა. მე რა შუაში ვარ? ხო. ბიჭო, ეხ რა ხო, კოლასაც რო უყვარს. აბა ეხლა თქვენ დაიწყეთ კიდე ხო? ო ახლა უფრო მზიანს შევხვდი მე. მერე, არა. ნო. ას გაწყვიტე ხმა იგივე ო. კაცს უყვარს ქალი. მე მერე მოგერგენაცვალე რაო. მე რაო? ნამეტანი ცუდად მაქვს საქმე. აბა? რა თავ? რა თავ და ბიზნესზე ხო უნდა დალაპარაკება ჩემთან ბიზნესზე. ხო და ახლა აღარ უნდა. რომ დამინახავს ხო ისე მეგვირება და მლანძღავს ხო? რა გავაკეთო არ ვიცი პირდაპირ აბა? ვერ გეტყვი შენ. მითხარი. ბანდი რეპეტიციები უნდა გავაგრძელოთ. რისი? რისი? ბენდისა რა. ა ის როა ხო? ხო, იძახი ეხლა იქ ახლა დავწერთ ნება-ნება სიმღერებ ქალია მაინც აიო და შეგეჩვევა ნელა-ნელა, მაგრამ ერთგინა. ბარაბანზე ვინც უკრავს ფეხი იტკივა და ასე. არაფერიც არ ამტკივა. ხო. შენ ვინას გეუბნები, არო? შენ რა ბარაბანზე უკრავ? ბარაბანზეც უკრავ, დოლზეცა და სიმღერა ჩამიძლია. რას წამს? დაიცა აბა მე ხო ერთი გამიშვი. ამ ბიჭმა ხმა მაიღო. ეხლა დაიცა სიმღერა შეგიძლია? შეგიძლია ეხლა იმღერო? კი. აბა მიდი. What I gotta do, make you love me. დედა მო. ე რა ჩემ ფეხება ჩუნდა ეხლა ე დრეენები თუ რაღაც ჯანდაბა. არ ეტყობა კოლას მალღია. კოლასია დედამ კოლასია. ერთ წუთი ძმობაში რა აი მაიცა აი ნაადათ მაგისია რა. აი ამ სიყვარულში აი ერთი დამისხით და ეხლა ერთი მე მათქმეინეთ რა. არ შეიძლება უშეთვისო კაცო ხომ გითხრეს, ჰა? მე ვიტყვი. ე რა პრობლემა? მოდი აი ჭიქითა. მამა შვილი შახვედრა გაუმარჯოს. დაიცა! ერთი კიდე გამიკეთე მჭექარეთ, აბა რო მოეგ სიმღერაო? მიდი აბა, მიდი. What I gotta do, make you love me. ეგ არის რა, ეგ არის. იცო. ვაიმე, გამონგრევიათ კარი ამოხრებსა, ჰა? წასულან. ვინა ქალო? ვინა და გოლა და ჩემი ძმა, არა რა, ჩემი ბრალი არ უნდა ჩემეკეტა რა, ხო ვიცოდი რა ვირიც არია რა. მარო, მოდი აქა გამომართვი ესენი. ესა გაშალე და კუთხეებში რაღაცეები დაულაგე რო არა იხვეს. დაიცადე. აი ეგრე გოგო, აბა როგორ შამაატრიალე ქალო ჩემსკენა. ესენიც ესე. ნამდვილი მჩხიბავი ხარ ნანულ. ჯადოებსაც ხო არ აკეთებ შენ რა. თუ დამჭირდა ეგეც შემიძლია რა. რა დიდი ოხერი ხარ შენა, დიდი. აბა. ესეც ეს, ვაიმე თეფში. აი ხლა მზე გადავიდეს და დავიწყოთ. გოგო, ღამე უნდა იყო, აი? ეგრე ხო უფრო შემეშინდება, არა, მგონი მეშინია უკვე. მე რისი გეშინია შვილო? გოგია იქ არ არის. ვინმე ისეც მოგვაკარებს ჩვენა. ხო, მართალი ხარ. ხო რა ვქნა ეხლა ეგრეა. ღამე უნდა იყოს. მაიცა მანამდე ყავას მოვატუღებ. აი. ბიჭო, მოგე! ბატონო! მოდი აი ძალიან ხრახებს ეს შენ იან შაწვი ანა ხალი მოხრახ შენ იო. ჩაყრილი მაქვს მე მიხვეს ვერ ნაცვალე. მაგის შემეშლებოდა ახლა მე, როგორ გეკადრება თქვენ? აბა, მაცადეთ ცოტა ხანი. მაიცა მიხო. იცი რო გვაქვს საქმე თედო. ეხლა შენ ახალი კაცი ხარ ძმობაში და რამე და წესითა და რიგით შენ უნდა იკისრო. მართალია ეგ. ეგრეა. მე რატო უნდა ვიკისრო რა? დაინახე, წუწკიცა ყოფილა რატო მაგეთი და მამას აეგაო. გენი თავისასაჩვრება ძმო, იგე? თქვენ რაკეტ ეხლა საქმე კაცო? შენა ეხლა მართლა გაჩედი. შვილო, ბოლო შენ არ უნდა მოიყვე რას დადიხარ, ვისი ხარ, რა ხდება კაცო? მთელი სოფელი ქალები ყატყატებენ აქა-იქა. ეჭვიანობენ კაცო, კაცებზე. ან ჩემი გგონიათ, ან ვარდოსი, ან მოგელასი, ან კოლასი, რა არის ბოლო-ბოლო, გითხარი რა ხდება კაცო? მე რა აბა არც დედა მახსოვს და არც მამა. ბიჭო. აბა მოი. ბაში ჯუქში მგონია თავი მაგი დედავა. დაიცა კოლავ, დაიცა ბიჭო, მიდი აბა ბიჭო გაღნაგრძი მემრე. დედაჩემა რომ პრიუტში ჩამაბარა, არა მარტო ეს ჩანთა დამიტოვა. ეგ რა არის აბა? ეს ჩანთა ჩემი დიდი პაპისა იყო. რა არის კაცო? აი გაჩვენებთ. აბა რეებიაო? აჰა, კოლავ, ეს შენ ანახე? ბიჭო, აბა ეგ რა არის? მანახე ბიჭო. აჰა, ვარდუძიაო, ეს თქვენ ანახეთ. აი დედა. აი ესე იგი მაგის სია გონი ბიჭო, აბა ნახე. აჰა, ეგი ამას უყურე ბიჭო, ძალიან ნახე რა ტმელია ბიჭო. ხედავ შენა, მოდი. ხედავ რატომ არ ვიქციო? აჰა, ეგ, აჰა. ეს კიდე ჩაჩქანია, ბიჭო, ჩაჩქანი, აჰა. ო, როგორ გიხდება, აბა ვარდო დაიფარე თავზე. არა, ამან რატომ აფარე? ბიჭო, აბა მიდი კოლავ, მიდი აბა. მოიდა აბა მანახე. აბა ნახე. იგი აბა ეგ მანახე. ვისიაო თედო რა თქვი შენ რა? ჩემი დიდი პაპისა. მიხო, მიდი აბა მე გეშველო. მე რო დამიტოვა ეს ჩემ შვილებს უნდა დაუტოვო თუ მართლა მაგრია. მიხო. ხედავ ვის დეებს გავს, ა ბიჭო. ვის დეებს გავს, ა დედა. ორ აბაზად რო იყიდი და სამშობლო. მაგეთ მართლა საქმე ბიჭო. შრატა ამბავ, შრატა. ისინი გაგზურში შენ ჩემი რელიქვია ეგ მაიტა. დაწყდადი თედო სად წავა ეხლა უღალატებს და მოებრუნდება. ეს აჩაქარი კაცო. გაყვიდი ხე ეგრე აქ. შენ რა ცოლე შენ როგორ უხდებოდა ის იყოს უკან. შრატათო, შრატათო. ჯოჯოხეთსა სულსა 4 შენ სტომაქსა რა გინდა ტანშია. ეთერ რა უნდა ქალო ხელზე ბეჭედსა მაიძებდე დროზე. მზათა ხართ? დაადეთ ახლა ორივემა საჩვენებელი თითი. და ართა სულების მეუფეო. გთხოვთ გამაიძახოთ. ვაიმე გალა ჩაქრა. ჩაქრო. რა ვქნა ეხლა ავანთო? იმე ეს რაღაცას ანიშნავს. ვისი სული გამოვიძახოთ, ჰა? გოგიას გარდა ვინც გინდა. ხო. გოლაი დიდი პაპის სული გამოვიძახოთ, იმას ეცოდინება ვისია ეგ ბიჭი. ვაიმე ქალო, კი ეცოდინება, მაგრამ გვეტყვის. რას ამბობ? მტერს უთხრა რომაო, ერეკლე მეფესაო, მეზარბაზნები არა ხავსო და მაგას არ გვეტყვის. კაი ქალო, არა წყენინო ეხლა. ნუ ეგრე არის რა. მკვდართა სულების მეუფეო. გთხოვთ გამაიძახოთ ჩემი კოლას დიდი პაპის კოლა შრატაშვილის სული. მეშინია ქალებო. ვაიმე, ვაიმე. თვითონ დადის, ხო, თვითონ დადის. ვაიმე, კოლა პაპა, რამით გვანიშნე რო აქა ხარ, ჰა? რა ხდება აქ კაცო რა? ვერ გავი რა?